გამარჯობა მეგობრებო, ვიცი რომ დიდი ხნის განმავლობაში ვიდეოებს არ ვდებდი, თუმცა იდეები აღარ მაქვს, ამომეწურა და ნელ-ნელა მოდის იდეები, ასე რომ თუ დამეხმარებით და კომენტარებში დამიწერთ იდეებს, ძალიან გამახარებთ. მოკლედ, დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებთ ჭკვიან პერსონაჟებზე და 10 ყველაზე ჭკვიან პერსონაჟზე ანიმე სამყაროში, თუმცა რამდენიმე პერსონაჟი ამოვაგდე 10 ყველაზე ჭკვიანი პერსონაჟიდან, იმიტომ რომ არ იყვნენ ცნობილები, მხოლოდ ცნობილი პერსონაჟები ჩავშვი. აი მაგალითად ამოვაგდე რეინარდ ლოჰენგრამი და იანგ ვენ ალი. ეს არის, ასე თუ ისე კი არა და უბრალოდ ძალიან არაპოპულარული პერსონაჟები, მიუხედავად იმისა, რომ არიან ძალიან ჭკვიანები. მოკლედ, ესე იგი, ამოვაგდეთ ეს ორი პერსონაჟი, მეტი არ მომიგდია და შევუდგეთ ჩვენს ტოპ 10-ულს ყველაზე ჭკვიანი პერსონაჟების. მე-10 ადგილზე გავიდა დეტექტივი კონანი. თუ სწორედ მახსოვს, ანიმესაც ესე ქვია დეტექტივი კონანი და მოკლედ, ეს არის ასე თუ ისე, ბავშვი არის ასაკით ძალიან პატარა, სხვა გამომძიებლებთან და ჭკვიან პერსონაჟებთან შედარებით. არის პატარა და ისეთ რაღაცებს თვლის და ხვდება, რომლებსაც ნორმალური ადამიანი ვერ მიხვდება. ამ სერიალში, უბრალოდ ამ ანიმეში არიან ისეთი ვიღაცები, უბრალოდ ისეთი ვიღაცი იყო, მაგალითად ერთ-ერთი, რომ ვერავინ ვერაფერს ვერ ხვდებოდა, თუმცა დეტექტივმა კონანმა მისი თითქმის ყველა გეგმა და თითქმის ყველაფერი მიხვდა, მკვლელობებიც გამოიძია და მოკლედ საბოლოო ჯამში იპოვა ეს სერიული მკვლელი. და თუ არ გაქვთ ნანახი ბევრს ვერაფერს გეტყვით, არ არის დიდი ანიმე, ასე რომ გირჩევთ რომ ანიმესაც უყუროთ და დეტექტივი კონანი არის ასე თუ ისე უცნობი და არაპოპულარული პერსონაჟი, თუმცა ასე თუ ისე ზოგმა იცის ეს. ისინი კი საერთოდ არავინ არ იციან, უმეტესმა. მოკლედ, დეტექტივი კონანი გადის მე-10 ადგილზე. მე-9 ადგილზე გავიდა სოსკე აიზენი, რომელსაც დეტექტივი კონანისგან განსხვავებით აქვს სხვანაირი გონებრივი უნარები. მაგალითად, დეტექტივი კონანი არის გამომძიებელი და აქვს გამომძიებლური უნარები, ხოლო აიზენს აქვს მანიპულატორის უნარები, ხალხის წინასწარ მიხვედრის და მათი გაკონტროლების შესაძლებლობა, შესაძლებლობა ბრძყალებში. მხოლოდ ხვდება და გონებრივად აკეთებს ამას. ასევე ძალიან ხვდება ისეთ რაღაცებს, რომ მისტიური არის და ასე შემდეგ და თან ლაბორატორიაშიც კარგი არის. ბრძოლის IQ-ც აქვს, ასე რომ საკმაოდ ჭკვიანი პერსონაჟია. აიზენზე ბევრი არაფერია სალაპარაკო, ისედაც ვიცით, რომ ძალიან ჭკვიანი პერსონაჟია და თან მისი ძალა არის ილუზია, ხუთივე გზნობას ცვლის და ეს ძალაც ეხმარება მას, ასე ვთქვათ, ხალხის მოტყუებაში. ასე რომ აიზენი არის ერთ-ერთი ყველაზე ჭკვიანი პერსონაჟი. თუ ბლიჩი არ გაქვთ ნანახი, ბევრს კარგავთ, არის ძალიან კარგი საბრძოლო ანიმე, თუმცა კიდევ არის ერთი პერსონაჟი ბლიჩიდან აიზენზე ჭკვიანი. მოდი გავაგრძელოთ სია. მე-8 ადგილზე გავიდა კისკე ურაჰარა, იგივე ანიმედან, რომელიდანაც აიზენი იყო ბლიჩიდან. ის არის კიდევ უფრო კარგი ლაბორატორიულ, ასე ვთქვათ, მეცნიერებაში. ასევე გამოიგონა ისეთი რაღაც, როგორიც იყო ჰოგიოკუ, თუ სწორედ მახსოვს, ჰოგიოკუ ერქვა ქვას, რომელიც სუპერძალას განიჭებს. ასევე ის არის ძალიან ამოუცნობი პერსონაჟი, ვერ გამოიცნობ რა უნდა მოხდეს, დაუშვათ დეტექტივი კონანი მის მოქმედებებს ვერ გამოიცნობს და კისკე ურაჰარა ასევე ბრძოლის IQ-ით აიზენზე მაღლა დგას და მოკლედ ყველა მხრივ არის ჭკვიანი, გამომძიებლური უნარებიც აქვს და ყველა მოქმედება გათვლილი აქვს. ბრძყალებში. ყველა მოქმედება, ასე ვთქვათ, წინასწარ აქვს. თუ იცის რომ დამარცხდება რაღაც ბრძოლაში, იმ ბრძოლაში არ მიიცის. თითქმის ყოველთვის გამარჯვებული რჩება ბრძოლიდან. მოკლედ, მე-8 ადგილზე გავიდა კისკე ურაჰარა. მე-7 ადგილზე გავიდა ნარა შიკამარუ, ალბათ ყველა მიცით ეს პერსონაჟი ნარუტოდან. მას აქვს ძალიან მაღალი დონის ბრძოლის IQ და მოკლედ მოწინააღმდეგეს გონია რომ მის მოქმედებას თვლის და ეს იმას თვლის რომ მის მოწინააღმდეგემ ამის მოქმედება გათვალა და შემდეგ პასუხს ამზადებს. ბრძოლის IQ აქვს ძალიან უმაღლესი, ასევე ის არის საუკეთესო სტრატეგოსი, თავის ანიმეში რა თქმა უნდა, არის ძალიან ჭკვიანი, ყველაფერს ხვდება, თუმცა არის ზარმაცი უბრალოდ. ერთადერთი ეგ პრობლემა აქვს. როგორც ვიცით, აქვს 200-ზე მეტი IQ და ამ ყველაფერს ახერხებს ბავშვობაში, როდესაც დაახლოებით 13 წლის არის. ეს შიკამარუ არის ძალიან ჭკვიანი პერსონაჟი,
აღარ სჭირდება მგონი ლაპარაკი, ძალაც ისეთი აქვს, რომ თუ ჭკვიანურად არ გამოიყენე, ძალიან ცუდი ძალაა, ანუ სუსტი ძალაა, ჩრდილის პარალიზება. თუმცა თუ გონებრივად გამოიყენე და გონივრულად უბრალოდ გამოიყენე და ძალიან ასე თქვათ, მრავალფეროვნად გამოიყენე, ეს ხდება ძალიან ძლიერი ძალა. ამას კი ახერხებს შიკამარუ, ასე რომ ის არის მე-7 ადგილზე. მე-6 ადგილზე გავიდა სენკუ იშიგამი. ეს არის დოქტორი სტოუნიდან მთავარი პერსონაჟი, რომელიც იკვლევს გაქვავების ამბავს, მოკლედ გეტყვით რა ხდება ანიმეში. არის ჩვეულებრივი სამყარო, ყველაფერი ნორმალურად როგორც ნამდვილ სამყაროში, თუმცა უეცრად ყველა ადამიანი გვხვდება და გადის ათასობით წლები და მოკლედ ბუნება მოიცვა დედამიწა, ქალაქები აღარ არსებობს, უკვე ხეები ამოვიდა ქალაქების მაგივრად და ასე შემდეგ. და 3000 წლის შემდეგ რაღაც კონკრეტული ნივთიერება ამ 3000 წლის მანძილზე ამ სენკუზე ჟონავდა. შემდეგ ის გამოფხიზლდება, იმიტომ რომ ეს ნივთიერება არის სპეციფიური და მოკლედ აი ამ ყველაფრის შემდეგ სენკუ იწყებს მთელი სამყაროს აღზევებას და ყველაფერს გამოიგონებს. ანუ რამდენიმე დაახლოებით 1 წელსში გამოიგონა ტელეფონი, როცა არ იცოდნენ საერთოდ რა იყო, ასე ვთქვათ, მანქანა კი არა, ანუ ჩიტებსაც არ ხმარობდნენ გასაგზავნა წერილების და ასე შემდეგ. წერაც არ იცოდნენ და არაფერი არ იცოდნენ საერთოდ. თუმცა სენკუ შემდეგ მივიდა და მთელი სამყარო ააყვავა თან ისე რომ ის ადამიანი თუ ის მონსტრი, ვინც ამ გაქვავების უკან იდგა, კიდევ არსებობდა. ჯერობით არ ვიცით ანიმეში ვინ იდგა ამ ყველაფრის უკან, თუმცა რა თქმა უნდა, მისთვის ცუდი არის, როდესაც კიდევ არსებობს ისეთი ვიღაც, ვისაც შეუძლია გააქვავს და თან მაგას ებრძვის და თან სამყაროს აღზევებით არის დაკავებული. ასე რომ, სენკუ არის ერთ-ერთი ყველაზე ჭკვიანი მეცნიერების საკითხში. შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე ჭკვიანიც კი არის მეცნიერების საკითხში, თუმცა ყველაზე ჭკვიანი პერსონაჟი ზოგადად არ არის, რადგან მხოლოდ მეცნიერების საკითხშია ყველაზე ჭკვიანი. მე-5 ადგილზე გავიდა აიანო კოჯი კიოტაკა. ეს არის, მოკლედ სკოლის მოსწავლე, რომელიც თითქმის ყველა ასპექტში არის ძალიან ჭკვიანი. მისი გონივრული შესაძლებლობებიდან ყველაზე განვითარებული არის მანიპულატორული შესაძლებლობები და ის არის ჯერჯერობით სკოლის მოსწავლე, მასე ბევრი არაფერია სალაპარაკო, თუმცა ანიმეში ეტყობა, ასე სიტყვებით რთულად ასახწერია თუ რამდენად ჭკვიანია. თუმცა არ არის დიდი ანიმე და მოკლედ თუ უყურებთ ამ ანიმეს, კარგი ანიმეა, ცუდი ანიმე ნამდვილად არ არის, თუმცა მხოლოდ ასე გაიგებთ თუ რამდენად ჭკვიანია კიოტაკა. მოკლედ ბევრი არაფერი არ არის ასაუბრო, თუმცა იმ პატარ-პატარა დეტალებში არის და ჩანს მისი სიჭკვიანე, რომლებსაც უბრალოდ ვერ ჩავატევ. რახან ერთ ვიტყვი, მაშინ მეორეც უნდა ვთქვა და ასე ვერ ჩავყვები უბრალოდ და ვიდეოში ვერ მოვასწრებ, ასე რომ უბრალოდ უყურეთ ანიმეს. კინაღამ დამავიწყდა ანიმეს სახელი არის Classroom of the Elite, ანუ ელიტების კლასი და მოკლედ ამ ანიმეს უყურეთ და მიხვდებით თუ რამდენად ჭკვიანია კიოტაკა. ასე რომ კიოტაკა აიანო კოჯი გადის მე-5 ადგილზე. მე-4 ადგილზე გავიდა ელი, იგივე ლავლიეტი, როგორც გინდა დაუძახეთ, თუმცა მე ელით მიმართავ. ის არის დეტექტივი, რომელიც ისეთ მეტოქებს ებრძოლება, როგორიც არის ლაით იაგამი და მოკლედ რეებს გააკეთებს, მაგალითად ერთ შვიტყვი და მორჩა. მოკლედ თავიდანვე გამოჩნდა თქვა რომ არის ელი და მისი ნამდვილი სახელია ლინდელ ტეილორი და ამ დროს ლაით შეუძლია მხოლოდ სახის და სახელის გაგებით მოკლას ადამიანი. ასე შორიდან და მოკლედ მაგიური სიკვდილის ღიური აქვს. ანიმესაც სიკვდილის ღიური ქვია თუ არ იცით. ელი გამოვა და იტყვის რომ ის არის ელი, მისი ნამდვილი სახელია ლინდელ ტეილორი და სახეზე ჩანს და იტყვის რომ დაიჭერს ზედმეტ სახელად კირაში არქვეს ამ ლაით იაგამის და დაიჭერს კირას. აი ამას წერს ის. ლაითს გონია რომ უკვე სახელი იცის, სახეც იცის და ჩაწერა მოკლედ თავის ღიურში სახელი, წარმოიგინა სახე და გონია რომ გაიმარჯვა. მოკვდება ის ლინდელ ტეილორი და ამ დროს აღმოჩნდება რომ ის იყო სიკვდილმიჯლი პატიმარი, რომელიც ერთ დღეში ისედაც უნდა მომკვდარიყო. და მოკლედ ეს გამოიყვანეს და მოკლედ ამ დროს ელი მხოლოდ კონკრეტულ რაიონში, იაპონიის კონკრეტულ რაიონში აჩვენებდა ამ გადაცემას და მოკლედ გაიგო რომელ ქალაქში ცხოვრობდა კირა. ასევე ამით ისიც გაიგო რომ ასე შორიდან და მაგივრად შეუძლია მოკლა და ეს არის მისი პირველივე გამოჩენა. ის არის ძალიან ჭკვიანი, 220 IQ აქვს თუ სწორედ მახსოვს თუ რაღაც ესეთი და მოკლედ არის ძალიან მაგარი, ყველაფერს იცნობს ასევე და
ნუ მოკლედ ინსტინქტებიც აქვს ძალიან მაღალ დონეზე და მოკლედ მეც ვეღარ ვიტყვი მე ეს არის მხოლოდ პირველი გამოჩენა ელის, ასე რომ ელი გადის მე-4 ადგილზე. მესამე ადგილზე გადის Light Yagami. წეგან ელზე ვისაუბრეთ და ეს Light Yagami არის ის, ვინც გონებრივ ბრძოლაში დაამარცხა ელი. მოკლედ ისეთი რაღაცეები აქვს ამ Light Yagami-საც გაკეთებული, რომ აი საოცრებები. მაგალითად, ეს ღიური. ამ ღიურზე თუ ვინმე შეეხო, გაიგებს, რომ მას ყავს სიკვდილის ღმერთი და მაგიური ძალები და ასე შემდეგ. ასე რომ არავინ უნდა შეეხოს. ეს არის მეორე სერია თუ სწორად მახსოვს, სადაც Light Yagami აკეთებს უჯრას, რომელიც არის უბრალოდ ჩვეულებრივი უჯრა, გასაღებით ზედუკეთია და შიგნით დღევს ღიური. თუმცა ეს ღიური არ არის სიკვდილის ღიური, არის ჩვეულებრივი ღიური. და მოკლედ წესით ვიღაც რომ ჩაიხედება მის უჯრაში დაკმაყოფილდება, თუმცა მის ქვევით არის კიდევ საიდუმლო უჯრა და თუ ვიღაც ზევიდან შეეცდება რომ ახადოს, ამ შემთხვევაში აიწევა მასზე მიმაგრებული საშლელი და დენთი გადის რაღაც მილში და საშლელი ხელს უშლი და იმისთვის რომ აფეთქებულიყო ეს დენთი. საშლელი როდესაც აიწევა, ეს აფეთქდება და სიკვდილის ღიური დაიწვება. და მას ვერავინ იპოვის. თუ ვიღაც მიხვდა რომ მასში კიდევ საიდუმლო ღიურია. ხოლო რეალურად წინ არის რაღაც პენალისნაირი რაღაც, სადაც დევს კალამი. კალამს აიღებს, მას მოხსნის თავს და ამოიღებს იმ მილს, რაშიც მელანი ასხია. შემდეგ ქვევით ამ მხრიდან არის გასაღებისავით გასაკეთებელი, გაუკეთებს ამ მელანის ჩასასხმელს და დაატრიალებს. ამ დროს გაიღება უჯრა და ახლა საშლელის დროს კალამი შეასრულებს და ასე იღებს ყოველდღე სიკვდილის ღიურს. მოკლედ ეს არის მეორე სერია და აქ ჯერ კიდევ არ არის თავის პიკის ფორმაში. მოკლედ, წესით უკვე გასაგებია რატომაც არის Light მესამე ადგილზე. მეორე ადგილზე გადის ლულუშ ლამპელუჟი ან ლულუშვი ბრიტანია, როგორც გინდათ დაუძახეთ. ანიმე კოდი გეასიდან არის ეს პერსონაჟი, არის მთავარი პერსონაჟი, მას აქვს გენიალური სტრატეგიის უნარები, მაგალითად ამ ანიმეში არის მექა ბრძოლები და ეუბნება მაგალითად აქვს რაღაც კონკრეტულ აპირონებას B2, კოდური სახელი B2 და ეუბნება B2 შენგან 2 საათის მიმართულებით 14 წამში ისროლ რაკეტა. ჩამოანგრიე ხიდი. ამას ეუბნება და ზუსტად 14 წამში რამდენიმე მექა რობოტი ამ ხიდზე გაივლის. ეს ჩამოანგრევს ამ ხიდს და ისინი წყალში ჩავარდებიან და აი ასეთ გენიალურ გათვლებს აკეთებს. ასევე მას აქვს, ასე თუ ისე ცოტა ჩეთერული უნარი გიასი, რომელთაც თუ ვინმეს თვალებში შეხედა, და რასაც ეთყვის ის გააკეთებს. მოკლედ თუ ვინმეს თვალებში შეხედა, რასაც ლულუში ეთყვის, ის უნდა გააკეთოს. ეს არის ერთჯერადი, თუმცა ამ ანიმეში ეს არ არის იმდენად ჩეთერული უნარი, რამდენადაც სხვა ანიმეებში იქნებოდა, იმიტომ რომ აქ არის მექა ბრძოლები და ძირითადად რობოტებში ზიან. თუმცა აი ამ ყველაფრის მიუხედავად ლულუში მაინც არის მეორე ადგილზე, რადგან მას აქვს არა მარტო სტრატეგიული ტაქტიკური გათვლებიც და ყველა მისი მოწინააღმდეგის ნაბიჯს თვლის. IQ ზუსტად არ არის დადასტურებული, თუმცა ის არის ძალიან ჭკვიანი პერსონაჟი და მას არ ჭირდება ლაპარაკი, მოკლედ. თუ გინდათ უყურეთ და ის არის შიკამარუზე ბევრად კარგი სტრატეგი. მოკლედ, გავაგრძელოთ და დავამთავროთ სია შემდეგი მონაწილით და შემდეგი პერსონაჟი, რომელიც იქნება პირველ ადგილზე, ეს არის იოჰან ლიბერტი, ანიმე მონსტრიდან, რომელიც უბრალოდ ყველაზე ჭკვიანია. მთელი ანიმე არის 78 სერია თუ რაღაც ეგრე ზუსტად აღარ მახსოვს და ამ 78 სერიის განმავლობაში რაც ხდება, ყველაფერი არის იოჰანის გეგმის ნაწილი საერთოდ. მოკლედ, ის არის ძალიან სუპერ манипуляტორი და ყველაფრის მიხვედრა შეუძლია. ის არის უდაოდ ყველაზე ჭკვიანი პერსონაჟი, რადგან მოკლედ მთელი ანიმე მისი გეგმის ნაწილი იყო. მეტი თქმა აღარ სჭირდება. მოდი, ძალიან რომ არ გაგვეწალოს ვიდეო აქ დავამთავროთ. თქვენ კი თუ მოგეწონათ ვიდეო ამ შემთხვევაში დაალაიქეთ, ხოლო თუ მოგწონთ ასეთი ტიპის ვიდეოები და განსხვავებული ტიპის ვიდეოები ანიმეებზე, ამ შემთხვევაში გამოიწერეთ ჩემი არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რომ არ გამოგჩეთ ასე ვთქვათ, კიდევ ასეთი და მსგავსი ვიდეოები. ხო, თუ იდეასაც დამიჯერთ კომენტარებში, რაზე გადავიღო შემდეგი ვიდეო ამ შემთხვევაში ძალიან გამახარებთ. მოკლედ, ეს ვიდეო უნდა დავასრულოთ უკვე. ჩვენ კი შევხვდებით მომავალ ვიდეოში. ნახვამდის.